ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო და მორიგი ვიდეოს დროც დადგა. და მოკლედ მეგობრებო, გვაქვს აი ასეთი რაღაც ელიტრა და ამ ელიტრით უნდა გავიაროთ ჩვენი აი ასეთი წარმოუდგენელი რუკა. და დღეს ჩემთან ერთად იყოფება ჩემი და მარიამი. მარიამ, მიესალმე ხალხს. კაი, გამარჯობა. სხვაზე უნდა წავიდე მარინე ბებოსთან. კარგი, ეგ ცოტა ზედმეტი იყო. ესე იგი, მეგობრებო, ახლა რა ჯანდაბა ვქნათ და აჰა. ოპა. ხო, ესეთია. ცოტა ძნელი რაღაცა ხო არ უნდა გავიაროთ. ოი, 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 ოი. რა მოგივიდა? ეს რა არის? რა მოგივიდა? ლავა! ხო. მოკლედ მეგობრებო, ბოდიშს გიხდით, იმიტომ რომ ეს ჩემი და ვერ გავაჩუმე. ხომ იცით ახლა დები, პატარა დები. ჯანდაბა, ფეიერვერკები არ არის აქ? არა. აუ, ხო. და მოკლედ მაპატიეთ მეგობრებო. ჩემი დის წამოყვანა დამჭირდა. რადგან ისე არ გაჩუმდებოდა და ასევე ჩემს ოჯახის წევრებსაც ის იყო. უშლიდა ხელს. და იცი იმან უნდა მომარტყას. ვინ უნდა მოგარტყას? აი ასე და აჰა, აქ ასეთი რაღაც არის. და მოკლედ ჩავიდეთ მეგობრებო. ქვევით! ჯანდაბა. აუ დედა. აბა გავფრინდეთ ახლიდან, ახლიდან გავფრინდეთ ახლიდან, გავფრინდეთ ახლიდან, გავფრინდეთ და რა თქმა უნდა დავიწვით. აბა ისე როგორ? უიმე გადავრჩით. არა, ვერ გადავრჩით. ახლა ეს ბატონი ანდრია ის გააკეთებს კარგი რაღაცას. ლავაში არ ჩავარდება, გაფრინდება. ხო, ეს ფეიერვერკებიც ვიშოვე, მაგარია. და ეგრევე რომ მოვკვდი. კარგი და აა მე ხატავები, აი იმით უნდა გავარტყა სხვებს დაჟე. ვაი, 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 ვაი. Please no. ეხლა ეს ჩემი ძმა როა, კარგი რაღაცას ვერ აკეთებს. ცოტა ეხლა ეს ძალიან გაჭყვანდება და იფრენს, მაგრამ ცოტა ლავაში ვარდება. შემთხვევით მოუვიდა ამას. მარიამ, საკმარისია. ხო, ეს დრაკონები არ შეიმჩნიოთ, გველაპარაკებიან რაღაცას. როგორც ასეთი მარიამი. ხო, ეს კიდე ანდრია. ვაი, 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 მოდი, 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 ჯანდაბა. აუ, ყველაზე მაგარი მეგობრებო, ახლა უყურეთ რა მაგარი რამე ვქნა. ბუმ ბუმც. დავაი, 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 აი ასე, აი ასე. და შედი შიგნით. ჯანდაბა, ეხლა არ დაიწვა, გევედრები. არ დაიწვა, არ დაიწვა, არ დაიწვა. ეს ელიტრა ტყდება, აუ, მეთქი unbreaking-ზეა მოჯადავებული. დედა, რა კაი იქნებოდა. აჰა. ლავაში იწובה ესა. აჰა, მოკლედ საყვარელი და მყავს აღიარეთ. ტელევიზორში. აჰა, აი ასე. აი ასე. მოკლედ, ბევრ ჩემი იყო. არ შეიმჩნიოთ გთხოვთ დავაი უნდა მოვდე. შემთხვევით მოგვივიდა, ხმა შემოვიდა. მაგრამ ძალიან ცუდია ეხლა ლავაში იწვებოდო. აი, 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 მოდი, გადი, გადი, გადი. ოი, ხო. Fire protection-ი. მაგარია, ჯანდაბა და ახლა როგორ გავფრინდე? მოდი, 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 დამარტყი შულკერ. აი ეგრე დიდი ძმა ხარ. ეს ჩემი ანდრია არის და კარგი არის ეს ჩემი ანდრია და აუ, ჯანდაბა შულკერ. ანდი, რა მაგივიდა? ნა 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 არაფერი არ მომივიდა, არაფერი არ მომივიდა, არაფერი არ მომივიდა, ჯანდაბა შულკერებო გეყოფათ. კარგი, ჰა, ბარემ მოგკლავთ. აი ესე, აი ესე. აი ასე, აი ასე და აი ასე. მოკლედ. ე, რანაირად კვდება? აჰა, რაღაცნაირად კვდება რა. ჩემი არის ეს ანდრია. აი ესე, მოკვდა. აჰა. გადი მარიამ. ვაიმე, გული ხო გამისკდა ბიზუ. ხო, გაგისკდა. დედა, დედა. აჰა, აი ასე მეგობრებო, გავიარეთ, აი როგორც ხედავთ, ერთი წუთით. აჰა. ცოტა ხანი ამას მოვკლავ და მერე გელაპარაკებით. კარგი, მოკლედ. აი ესე. აუ, ესეც რომ მასაკლელი მყავს, ბარემ, აუ, უი, მოკვდა. აჰა, დამსვიდაბლა. დამსვიდაბლა, აი ეგრე. ხო და მარიამ გაჩუმდი. ხო და ეხლა მეგობრებო, ის არის აქა ვართ და აი როგორც ხედავთ, სამართლიანად გავიარეთ. ხო, ეს Golden Apple-ები ავიღე. რა ვქნა ეხლა ბარემ ვიწვებოდი და რაღაც სისულელე მექნა. ლავაში. ო, დიდი მადლობა მეგობარო. ნუ ხტები ლავაში. ნუ ხტები. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მეგობარო. აჰა. მეგობარო, ამას აღარ შევუცინიოთ ამბობა. ოი ოი ოი. აი ესე მეგობრებო, ჯანდაბა. ნუ იწვები, თორე მეგობრები გაგემშვიდობებიან. აი ასე მეგობრებო. ტრაქში ქვარი არის. აჰა, მეგობრებო, აი ეგ დაგიბრუნდით და ასეთ რაღაცებში ვარ განწყობილი, სადაც ისვრიან რაღაც აი ესეთ იმებს. და მოდით უბრალოდ გავფრინდეთ, ჯობია. ჯანდა და მოკლედ მეგობრებო, არც კი იცით რამდენი რამ გამოვიარეთ. აი ამ დროში და მგონი უნდა შევფრინდეთ პორტალში. ვაიმე, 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 ეხლა არ მოვკვდე, ეხლა არ მოვკვდე. გენაცვალოს ჯემალა, ეხლა არ მოვკვდე აქა. აჰა, აქ შევდივართ. გვარდიანი. რა გინდა შე გვარდიანო შენა? ახლა გადაიღე? ვიღებ. მოკლედ მეგობრებო, ეს გადაღება ჩემი დის თხოვნა იყო. და იცოდეთ რა და ეს რაღაც დებილობებია. და რა რაღაც დებილობებია. აუ, ეხლა მე ამას მეგობრებო, როდის გავანგრევ ჯანდაბა? ნა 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 ნა. რატო ანგრევ? იმიტომ რომ არ იღება კარები. და მოკლედ მეგობრებო, აი აქედან გემშვიდობებით. თქვენთან იყო ანდრია ფექსი და ჩემი და რა თქმა უნდა. და მოკლედ აქედან გემშვიდობებით, რა თქმა უნდა ძალიან პატარა იყო, მაგრამ ეგ არაფერიც არ არის და ნახვამდის.